ქართველმა მწერალმა სომეხი ლირიკოსის ცნობილი სატრფიალო ლექსები თარგმნა. ნაჰაპეტ ქუჩაკის პოეზიას დღეიდან ქართველი მკითხველებიც გაეცნობენ. ქართულ ენაზე ლირიკოსის კრებული გივი შაჰნაზარმა თარგმნა. 101 ჰაირემის ასე ჰქვია კრებულს, რომლის პრეზენტაცია კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროში მოეწყო. ამ ღონისძიებას სხვა ოფიციალურ პირებთან ერთად სომხეთის ელჩიც დაესწრო. სიტყვა ქცევა წასვლას მე მიჭირს. ის ფილოსოფიურ სასიყვარულო ჟანრში შესრულებული ლირიკა, მაგრამ განეკუთვნება მართლაც მსოფლიო ლიტერატურის საგანძურს და აი ეს ქართულ ენაზე ააჟღერა ბატონმა გივიმ თავისი კალმით, თავისი ოსტატობით, ამისთვის მას ბევრ მადლობას ეტყვის პოეზიის მკითხველი. თარგმნელისთვის მწერლის არჩევანი არის რთულიც და იოლიც. უპირველეს ყოვლისა თვითონ თარგმნელი იგრძნობს, აი რამდენად არის შესაძლებელი, რომ მისი სიღრმეები, მისი განწყობილებები გადმოიტანოს იმ ენაზე, რომელზეც ითარგმნება იგი.